1963 წლის 17 მარტი. დღეს ჩვენი რესპუბლიკის მშრომელები თავიანთ საუკეთესო წარმომადგენლებს გზავნიან ხელისუფლების უმაღლეს ორგანოში, საქართველოს უმაღლეს საბჭოში და ადგილობრივ საბჭოებში. მობრძანდი, სიხარულით, ბედნიერებით აღსავსენი მოდიან ამომრჩევლების საარჩევნო უბნებში, რომ ხმა მისცენ ხალხის საუკეთესო შვილებს, კომუნისტებისა და უპარტიოების ურღვევი ბლოკის კანდიდატებს. ნათელია საბჭოთა დემოკრატიის დიდბუნოვნება, უბრალო რიგით მშრომელებს რესპუბლიკის პარლამენტში წარსაგზავნად ხმას აძლევენ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პრეზიდიუმის წევრობის კანდიდატი, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ვასილ მჟავანაძე, საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე გივი ჯავახიშვილი, ამიერკავკასიის ოლქის ჯარების სარდალი სტუჩენკო. არჩევნებში მონაწილეთა პროცენტი ჩვენს ქვეყანაში ისე მაღალია, როგორც მსოფლიოს არცერთ კაპიტალისტურ ქვეყანაში. ეს იმიტომ, რომ ხალხი ხელისუფლების ორგანოებში ირჩევს თავის საუკეთესო წარმომადგენლებს. არჩევნები ჩვენს ქვეყანაში ნამდვილი ზეიმია. ზეიმი, რომელიც კარგ ტრადიციად იქცა. საქართველოს უმაღლესი საბჭოსა და ადგილობრივი საბჭოების არჩევნებმა ერთხელ კიდევ ცხადყო პარტიისა და ხალხის მონოლითური ერთიანობა. რესპუბლიკის მშრომელებმა ერთსულოვნად დაუჭირეს მხარი კომუნისტებისა და უპარტიოების ბლოკის სახალხო კანდიდატებს.